Zuliko. זרועות שנייה חמלתי גם עוד ידע געשו כבנלתי שלי מוסולית שם סגול שיעת סינתש שקר עמודית chemo to alisinatale un coronale chem sugul shel gale gateli mitila deva shestwa tanateli promshe sakhlo sarova shes gvardi kamnatovo mes jut av der oburt staples salate bashiko suliko ert minuts gamoixedet ra zalyan saqiro sakme maqs momitevet ver moba ver sakme maqs არც მე გახლავართ თუ საქმო. მე საქმისათვის გეძახდით. მე საქმე კი არ მაქვს, მაგრამ ვერ გამიბეგნია თქვენთან გამოსვლა. რა მიზეზია? განადა გავიწყოთ რომ დედაჩი მამიგძალა თქვენი ნახო. ერიჰა, მაგის თალებს თუ ახტე? ეხლა ერთი მართლა თავს მოვიგიჟიანებ და გაკოცებ. კარგია, გიყოფა. არავინ დაგვინახოს. მართლა. ეხლა კი ბძანა რისვისაც მიახერე. მე მინდოდა მეხარებინა რამე. ჩილის და ჯამაგირის ორივე ერთად. ო სიყარულო! ეხლა ეს რა დავრჩომია, თქვენს არ გამაგდოთ, ჩემს მეუღლეთ გაგხადოთ. ექსტრულები თქვენზე და არის დამოკიდებული. თქვენ ვიდოდათ გეთქვათ ჩემს ვალებზე და რა? თქვენ ამაზე დნუსწუხართ. მართლა? სწორედ. მითხე როგორ ფიქრობ, მაგ საქმის მოხერხებას? ძალიანაც უბრალოდ, უნდა აიღოს კაცმა და გადაიხადოს. მაშინ საქმე გაწმენდილი იქნება. მეტავე შენა. აღარც კირცხვი. საშილად დაუდევარი ბძანებულ ხართ. სრულებით არ ფარები ვარ. აი მე. საშილად ძულ ხართ. ماشي თუ ასე მიბძანდით. მიბძანდით. მაგას არ ხუმრობთ? არასოდეს. კარგი. ძალიან კარგი. მივდივარ. შვიდობით. Машико. Лавимзандები. სამსახურში. სამსახურში. აგერ მეათე საათია. მე კიდე აქა ვდგავარ. მე შინიან არ დავგვიანდე. შედგებას აღარაპირობთ ხო? მაშინ აღარ მიწყებით? აღარ. თუმცა კი ძალიან მაწყდება. ეს ქვეყანა შენით არის რაც არის. არ გეგონოს
შენი მსგავსი სხვაც არის. გულში მხოლოდ შენი მოსული თინათებს. ჩკარა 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 მოდი ჩემოთვალი სინათლე. მე ბევრი დავაშავე თქვენთან. მეც დავაშავე. მაგრამ სიტყვას გაძლევ. პატიოსან სიტყვას გაძლევ. მეც გაძლევ. რომ ვიშრომო დღე და ღამე. ვეცადო ალებიდან გამოსვლა. ოღონდ კი მაპატი, მაპატი. გაპატი. მაპატი. გაპატი. აი. აი. ცხოვრების მეფე. ცხოვრების მეფე. აი. აი. ხარი კი არა. აი. ანგელოზი ხარ. Машо. Не надо отметина, ба. Марко, я хоть и друг арис, твой не сам захочет обзанеться. Мне бзанет. Эрти цара сагзаут. მანეთი რომ მოეცა საჩუქრად. ეგრე არ მეამებოდა. ოხ. სიყვარულო. ცხოვრების მეფე. ლამაზი დედაკაცისია, ეს რომ შენთან გეკლუწობს ხვალე უკვე სხვისია, მერე განაუფლოს გაკოცებენისია. ახალს ფული შენახვა ვისგან გადაუღია, ფული ფულს მოიგებსო ფულების ბუბია, ციცილებით გაჩეკოს ფული განაკრუხია. ეს ჯავშენი არის რაცარა და სხვისია, ოქროსად გაცენახული აბარის მაქნისია,
Shesanachi alagi tu jibeshi shemokcha tu taramne maragi ikei peshenia telitvilis kalati ikei peshenia telitvilis kalati Ejo agena vedena arevi shvera shera agena guleba დაგნაგულება მეწინი და მიკრევით უხაინდა. რა? მაგას რატო ამბობთ აღაჯა? მოახეს, იმიტომ ეძახია მოსამსახურეს რომ ბატონის უკან იაროს. ეს მტრისენა, ეს ვიტრისენა. არ დაუჯერო, ადეჯერ მიდგა რომ არ დაუჯერო მეთქი. ეხლა წადი შენა, რასაც გეუბნები. ბატონი ისევ ბატონი იქნება, ის წინ და იქნება უხაინდანა. წადი ეხლა, ველი ცერემონიების თავი არ აღარს მე. ინა ჰავს ამის არ ამბავე ბაცო. ვა ვა ამან გამაყალიბოს აი გაგისკა და მიწა ვინა ხარკა ბალმოზე გამარჯობა მეთქი ერა მერტვა ჭკუა მოგწეს როგორ გამდებით გახლავა ბალმოზე თქვენ როგორ გიკითხოთ თქვენ როგორ ვიქნები როგორ ვიქნები აა კიბებზე ძისავდივარ აი გულის ქშენ ამკლავს რა კიბებზე ისე ვერავსულ კაცო ორას ორმოცი არ დავახილო ბარონზე ნაგუშათ არ მოდი იქნება 220 ახველი ე შენ სულ მასხრობის გუნებაზე ხარ რა მასხრობის გუნებაზე და კი მაგრამ დავწილო აა თქვენ თვითონ რაზონ იწუხეთ ბაზარს სიარული თავზე აი გაგიჯოჭყანდე მამაცია და მე გაგიწმინდა შემდეხ რა ვირა რა თქვი? აი თქვენ თვითონ ბაზარში სიარულით რატო მიწუხებთ თავზე? მაშ რა უკნა ბიჭო რა უკნა? სახურს თქვენდე ეხლანდელ დროში აღარ შეგჩება არც ერთი გროში. აკამე მაშ? ხე აბაში ერჩაულს მაინც მოგბარამს, მაინც მოგბარამს. ასო. ერჩაულს? აშ ერჩა. არა კაც ერჩაულს არა რას? კაც რას არ წამამაც, წამაცდინებ ხოლმე რა კაცო. ეხლა მე ისე თქვი რა, ერჩაულს. მაშ ბაზრი და რო არ მოუდიო არ გესმის და წინა ხორაგი დატვისული სახური მიდის გესმის მე შინა რომა თუ ფულს ვერ გამოგჭა ან ერთ სტაბილოს აგაცმის ან ერთ ბოლოქსა ე ეგრე დაიწალო წეცაჩი 365 ისა სტაბილო გამოა ან ბოლოკი გესმის მაშ თუ ნაკიანი წელი წადია პარმოსე მაშინ 366 იქნება ბიჭო შენ შე ეგრე მასხარა თუ მე მოკვდე კაცო აა აი რა გითხრა მე შე გობძანდით, გობძანდით ბარონს. თელი, თელი, სულ მასხარო. სულ მასხარო. მაშ. წავედი. ბარონს, მე დე. ვაიე. და, და, ბახლი. ვაი, რა სახლი? რა სახლი? სახლი დაიჭი, დაიჭი. ვისი, ვისი სახლი? ჩემი სახლი. ჩემი სახლი. ხარა დაიჭი. ვაიე, ვისენე? ვისენე ჩემი სახლი? ჩემი სადუკი. ვიჭე. ვიჭე. უშე, უშე. ზაჭე, უშე, უშე. ბანდგენა ხას მე ახლა შენა შენა მამდის შეკილა შეკილა მასხრობი დამკლამ გენა ხას რაკ ამის რამბავი გეხუმრე გეხუმრე შეიძლება ამისთან ამისთან ბოდადი ბოდადი რა ბრუ არ ამეხარა დაგან შე ნუბუს დაწო შე დავძანდი იმდანდელი იმდანდელი ხუმრობისა ხუნა მისთან იყოს. გული გაიძინე, გული გაიძინე. იმ დანდელი მასრობის არ იყო. სულ ყველას დაგვეძინა კრიცი. კბილად რა. შეგირე მოვთე ღრიალი, არიხა ცეცხლი, ვიწებით, ვიწებით, ვიწებით. მე ბრედიანი ვიწამოვხდი, გიჟი ვიჯ, აკეთე და დავდივარ, ხალებს იგით გულები მისდით, მე წამსარი აკეთ მოვკვდე. ჩავ გამულ გარეთ ხედა ვიცინი. არა ძალიან, ძალიან ლუკუს დაწე ვინმე ხარა, ძალიან ლუკუს. მას რა უქნა პარმოზე, გეძახე. სახში გვიან მოედი, ხედავ სულ ყველასა გძინა. აი.
ერთი ბოდი გამოვცდილეთ კი ჩვენები სიმართლეს და პარმოსებას გულადობაზე. აი, დავიყვირეთ არა რომ დავიწვით. აბა ერთი ისეთი აღალმაღალი ატყდა სერი მოწონე. აბა ერთი ეჩივლა ვისმე შეფიცა და მე რე ნახამდი თამაშას. მე ბიჯო დედი შენის ენაჭა. არა, აი ძა რადო დედი შენის ხათრი დავიჭირე თორე. მე გიჩენებდი შეისა შენა. პარმოსე. აი ეგ ხომ წასული საქმეა რა. ბოდი წასული საქმეს თავი დაანებოთ. აი შენ მითხარი ხო? აი სულ ამბობ რომ ავათა ხარ და ბაზარში კი ყოველდღე დაიხარ. მაშინ რა უკრა? რა გიჩი შენი შვილი რომ გაგზავნე ხოლმე? ე. რაო? რა რა? ჩემი შვილი? დიახ. სერგოზი ბიჭი? დიახ, სერგო. ე, რა ლაპარაკობ ბიჭო? ვაიმე, ვაიმე. ივანა ბიჭო, სამსახურის მეტი ქვეყანაზე არაფერი არ იცის რა. მას ერთობ თუმანს გადმოგიგდებს და სახლის არც რაღველი ძის, არც ყარისა, არც ღვინისა, არც ყურისა. მას რას ლაპარაკობ ბიჭე? ეხლანდელი ახალგაზრდობა, აი ეს ფანტაუბის და ბანკოს თამაშის მეტი არაფერი იცი. სიმართლე რომ გითხრათ, მეც ძალიან მიყვარს ქაღალდი. დიახ, იახ. ახალგაზრდა კაც, მე კიდევ კარგი ჩასმა შვენის. ფული უნდა. ვითომ არ იცი? წუთი სოფელი რა მოკლეა. უნდა კაცმა ისარგებლოს დროითა და დროებით. უნდა სიამოვნის ბადეში გაეხვიოს და სიტყბუება დაიჭიროს. სერგომა წეგრი არა ქნა, კარგ ბადეში გაეხვე და 200 თუმანი ვალი დაიჭირა. მას ეხლა დადის და მუზებსა კლაპა. არო, ეგ ხომ წასული საქმეა. არა. ეხლა ხო დაჭმიანდა. მერე? დიახ. ვალებს აღარ იღებს, ფულებს აღარ აბნევს. ბიჭო, რა უნდა დააბნიო შენ თუნდაც რომ აღარაფერი აღარ გააჭრია რა. ადა ვალი ვისგან დაიდოს, რომ აღარავინ აღარენდობა? ბარო, ბარო. ეგ კარგათას თქვი, მაგრამ ხო, შენის თანა мама კაცსა ყავდეს და ის ვალისათვის შეწუხდეს? არა, იცი რას გეტყვი მე შენა? აი ვისაცა მურაბა უჭამია, არაყიც იმან დალიოს გესმის შენა? არა, არა, რას ლაპარაკობ შენა? მე ჩემ შვილსა გაგისანა აბიდას მე ჩემ? რას ამობ, რას ამ თამომწონე ვაშკაცია? როგორ მე გადაუხადო? არა, არა, ძალიან ეწყინება. რას ლაპარაკობ შენა? არა, ბარო, აი ხო დაიდანებს თავი არა. ბარმოს შენითი. ო, რა იცი? უხო შენ ვალი გადაუხადო. თავდები მე ვიქნები რომ არაფერი წაკითხი. რა ჭკვიანია? პირი თავდები, შენ კი გენდო მიშე ფურუმსა ხო შენა? არა, ეგეც რა გარგათას თქვი. არა, უშა, არა, ერთი 4 წელწადი გესმის იმის ჯიბეში რომ ისა პოლკა მაზურკას თავები იტან წაებენ. მერე მოვა გაიგებ ფულის ყადრსა. აი, აი, აი. რა გქონიათ თქვენ ეს ფული, ა? როგორ? რა არის დროშით ვიყიდი გროშით? როგორ კაცო? ოქრო. რა არის ეს ოქრო რა? ტვერია, ტვერის ფარ არის. ასაბრძანე. დიახ, კანეჩნა. ოღონდ მწერიო ეე. ეხლა შენა იმიტომ მაგძულს გესმის რომ ი დედა შენს რო ქონება იმის ნახვარი თქვენ დაგშებათ იმის სიკვდილის შემდეგ. მაიცე, პარემაზე, მაიცე. სრულებითაც არა. აბა შენ ფური დამიგდე. ხო. შენ შვილს უყვარს ჩემი და? მერე? უყვარს არა? ისდება იმისთვის. დიახ, ჩემი დაც უარს არ არის რომ მაგას გაყვეს ცოლა. და ამ დროს შუა აღდგება რაღაც საშინელი დამაპრკოლებელი მიზეზი. ვიღაც სასისხარი მოვალე. ვა, მოვალე. ეი, მშობელო, რიგასთვის მოაკლე ბედნიერებას შენს ნაშობ შვილსა 2000 თუმისთვის. ეი, ორი სიტყვისთვის მეტი პარაფერი არ იყო. ორი ერთი სიტყვისთვის. ერთი мама გიცხონდება, ერთი თქვი, არ შეიძლება გავიგოთ. ეგ სიტყვა რა არის რომ მაგისთანა ძალახს, ა? და რა სიტყვა? ფარიცი არა? არა. გადავიხდი. როგორია? გადავიხდი. ვა, რა დრო დავყვდი კაცო, იქ კარგად თქვი. გადავიხდი. ელა, კაცო, რამოდ რა გაღრიალებს. გადავიხდი. რა ჭკვიანია, გადავიხდი. მე საიდა გადავიხდი? რასაც შენ, რასაც? რა ფარმოსებია? ისე ჯობია, დედაშე წაყიდე ურჩიო, გესმის შენა? ურჩიო რომა ის თავისი ქალიშვილის ისა ზიციდანა, ჩემი ვაჟის ვალი გადაიხადოს და საქმეც მორჩეს და ქალიც გააბედნიეროს. ფარმოსე. მე დედაჩემს უთხარი. არა, მე უთხარი, მაგრამ ვიცი რომ სუსტი აგებულების ადამიანია. რაცნაირი ხასიათის პატრონია. ე, რა უხნა გენაცალე, არც მე ვარ ყარამა ყათილი და ხასიათიც ძალიან ბალხისა მაგს გესმის თუ არა? ვაი, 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 თუ გულეთ რა პაცაცუნა. ნიგზე არ მიკბინო, აი, აი.
მიკმენ, მას. მე ვატყობ შენ და დედაჩებს. დაიდანებს თავი არა. თეთრის მარცვალი არ გაგცივათ ხელი. ო, დიახ, დიახ. მე ცას ავლაპარაკობ, სიპი ქვიდან ზეთს გამოადენ. დედა შენი თუ ზეთს აკეთებს, აბა შენ გიხაროდე გესმის, მაგრამ ზადა მაგერა შენ ლაფლაბის. ა მედი, მედი. დაგამი, დავი. ვაი. ჯობა. ვიც ახლა ხრჩობა არა თქვა? იმას მოუვიდეს კვირაში სამჯერ ეგ ხრჩობა. Занда сидзе. Гамар, батону Елисаве. Гагимерджес, шуно, гагимерджес. Договора бзандеби, батону Елисаве. Каргат гиноцоле, каргат. Дгеса როგორღაც адре წამობრძანებულ ხარ. სამსახურიდანა. ჩინი რომ მიიღიათ, იმიტომ თუ. ნახლა ხო, შრომაც ნაკლები გექნება გენაცალ. რა ბრძანებაა ბატონო ელისაბეთ? კაც როგორც ჯილდო მასთანავე შრომაც ემატება. მე იმიტომ წამოვედი ადრე სამსახურიდან, მინდა შენ ვიმუშაო. მოგეხსენებათ, სახლში უფრო იბეჯითო. ჯამაგირი მოგიმატეს. 300 მანეთი ბატონო ელისაბეთ. მადლობა ღმერთსა. აი, ეხლა თქვენ საქმეებსაც გამოაკეთე. აა, რაც კი შეიძლება ჩემგნით ბატონო ელისაბეთ. ხო ვერ ვედურით ბატონო ელისაბეთ. ნუ არა გენაცოლი. არა, შურო. ანი არა, დედაშურო. შე, მე ხო იცი? სულითა და გულით მიყვარხარ, ძალიან კარგი ღმაწვილი კაცი ხარ, მაგრამ ეს ხეული ვალები რომ გაგშვილო. აჰ. მოდი მოიშორე ბარემა და ქორწილიც გავჩარხოთ. ჩემი მაშიკოინა ძლოს დედა ხო შენი მაყურებელი. ბატონო ელისაბეთ. რა ის მაგი მომაშორებს ამ ვალებს? ჩემი ჯამაგერი 3 წელიწადშიც ვერ გადავიხდი და მანამდე რა ვქნა საწავიდე. უი მე ხუმრობა ხო არ არის? შვილო 3 წელიწადი. ეგ რა მითხარი? მოგიკვდეთ ჩემი თავი. სამ წელიწადში ორივენი დაჭკნებით მწუხარებით ჩემი შვილების სიცოცხლემა. სერგო. მამი შენისთვის რო გეთქო შვილო. აა. მამი შენისთვის შვილო. ინისთვის სვადილია მაგვალების გადახდა გენაცვალე. 200 თიმან ე მამა შენისთვის რა არის? მე რე კიდენ რარი გათუყარ ხარ? უთხარი გენაცვალე, უთხარი. მართალი ბატონო ელის. უთხარი შვილო, უთხარი. მაგრამ რა მაგრამ ბიჭო ფული უფრო უყურს დახერა ბოროტება დახერა ეს მის ჩემყურებს არა ეს მის ჩემყურე ფულის სურვილია რა ფულის სული მაგაში უნდა გაყიდოს შვილის სიყვარული მაგაში უნდა გაწვალოს შვილის სიყვარული აი ეგ ძუნწობა რა შვილო ძუნწობა დიდი საძაგლობა დიდი საძაგლობა ო მეცა მოხუცებულობის დროს მოვისვენებდი კაცო რა კი მაშიკოს დავაბინარებდი რა ვქნა რა რა ბატონო ელისაბეთ ერთი წუთით მომისმენთ რა თქვენი ჯერები რა ბატონო ელისაბეთ მაშიკოს ხომ მემპირდე ხო გენოწოლე ხო ჯერი ჭირიმე თუ გინდათ აი ამ წუთში ეხლივე ხარ ხო მაგას რაღაც ჭირიმე მე რა ბატონო ესა მზითესაც ხომ აძლევთ არა ხო გენოწოლე რამდენ ჯერ უნდა გითხრა 700 თუმანი სამი ალალი ფულიაკ ბიძისაც დარჩა მერთმა შეარგოს. მაშინ იცით რა ბატონო ელისაბეთ? რა? მოდით, ამ 700 თუმანიდან 500 თუმანი მოგვეცით მზითვად, 200 თუმანი და ჩემს. 200 თუმანი ვალებშიც გავისტუმრო, ხო? მართაც აბზანებ რა. როგორი ჭიანები? ისე 700 თუმანი არ არის, 500 თუმანი მოგვეცით მზითვად და 200 თუმანი კი ჩემს ვალებში. აბა, ეგ რა გამაგონეში? რო? ეგ რა გამაგონე? ბატონო ელისაბეთ. ეგ რა გამაგონეში? 700 თუმანი. აბა, მაგას როგორ არის?
ჩემი ქალის ფუძ როგორ უნდა შევეხო? ბატონო ელისაბეთ. არა, არა. ჩემი ქალის ფუძ როგორ უნდა შევეხო მითხარი? ჰა? ეგა უსინდისო არ იქნება საკუთარ შვილს 200 თუმანი წავართო? ბატონო ელისაბეთ. კიდად 500 თუმანი მოგვეცით. არა, გენაცვალე თქვენ არ და მეხოცნე და ტატუ არ წამიწდეს მე ეგ არავკა. ეგ როგორ გამაგონა ბიჭო? აბა ერთ რამეზე მიპასე, ხმაწილი დიხარ და მარტო ჯამაგირზე როგორ უნდა იცხოვროთ, ა? აბა მითხარ. ო, ა? გარდი, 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 მართალი ბრძანდები, ბატონო ელისაბეთ. მაგრამ, იცით რა, ნება მოგვეცით. ჯვარი დავიწეროთ. თქვენი ლოცვა კურთხევა გვინდა. ღმერთმა გაკურთხოთ, შვილო, ღმერთმა გაკურთხოთ, მაგრამ ქორწილზე თანახმა არაბარ წარამბალებს არ გადაიღო. მოდი ამისთანა გისცა და უგლურ დედაკაც ელაპარაკი. ბატონო ელისაბეთ, მართალი ბრძანდებით. არა, მართალი ბრძანდებით მეთქი, უნდა მოვითმინოთ. ხო. მაგრამ ერთი მოწყალება მაინც გვიყავით. რა? მოვიდე ხანდის ხან თქვენთან მაშიკო ვნახო ხოლმე. ხანდის ხან. უი, მომიკუდეს თავი. ბატონო ელისაბეთ. ეგ რა თქვი ბიჭო? რა თქვი ბატონო ელისაბეთ? ხანდის ხან მეთქი. უი, მე ეგ რა თქვი შუა? ხანდის ხან შეიძლება მაშინ. მაგრამ არ ვარგა, მეორე თაღა წამოწევ. ხანდის ხან მეთქი. აბა მაგას როგორ ადიქრო? გასათხოვა ხაზე ქვეყანა ბალაკა. რა თქვი ლაპარაკო ბატონო? სახელი გაუტეხო. რა თქვი გაუტყდეს სახელი? მაშიკოს ხო მენტირდებით არა? ხო მაძლევთ არა? ხორცილანდის რომ ვიარა როგორ დანიშნულმა საქო. მე ამაში წუს ვერა. არა. რა უნდა თქვი მეუბნება? ბატონო. მამის შენის მზას მეორე ჯერ აღარ წამოგწეს, განათლებული კაცი ხარ. ბატონო ხوارა. აი, ცირა ბოროტიენა ყოველთვის მოსწევს მისის ლაპარაკისას. აი, ცირა. შილო სერგო სერგო სეროშ აჯა აი ტიკი ვიცო სადა მერა ამათ ზარბასანის რო ყრა მაინც ვერაფერს ვერ გა ولا بلا جد بيت كذا بيخدوا جيبش غروشيا امي زيزيت مت سامتانجس تاوس كاسا ساوبدوس جيك سيركو سيركو راكي კოპაკები ეს სამწავაგი შენი ხარ? мама ჩერს და დედა თქვენს თუკაც რავად არ ვიქნა. და ჩემსა? ო დედა შენსა. დედა ჩემსა მეთქი. ძვენოდეს. ძვენოდეს მაგდის. არ ვიცი რეებს მამო. სულ ყველაფერი შენი სიყვარულისთვის მომდის. არა მგონია. ან ძღო რა სიყვარულია? რა წმირიბა დედა ჩემის ლანძვა? აშიკო შენ მაინც მომისმინე. დედა შენმა აქმე სიტყვები მითხრა. მიკროსთან ჭკუაკი როგორ გაშიჭე? როგორ გაშიჭე? რა გითხრა? იმისთან რომ გასაგიჟები. მე ის როგორ გამაგიჟებდა, მაგრამ. გამაგიჟებდა, მაგრამ. მაგრამ მაინც ლანძღვა არ უნდა გეკადრები. მოგუწებული ადამიანისთვის და თანაწიმის ძედისთვის. აი ვისაც თქვენ ეგრევე გადაეთქვით. თუ არასრულ. მაშიკო, ზულიკო, გო. სხვა იმას, უჩე მოდიზე მიამტრევდა შენი მოწონებული. მიამტრევდა, ო, მიამტრევდა. დედა ჩემს მიამტრევდა. დედა ჩემს მიამტრევდა. მიამტრი. მიამტრი და ძგინდა ისკენ. აი, სრებს რო შამშენთან მაშიკო. მაშიკო. მე რო აქ არ ვიყო, არა სადაც ვარ. ვიტირებდი. რა და რა ვიტირებდი? ედავ ტირი ტირი ედავ ტირი აი აი მამა ტირი და ძინდა ისგილი ჟერმაი ძა გატირე ზე მარტო მე ვიტირო მე მას კატერებავდე საწერი მაგდა სუ ვიტირებ და ვიტირებ
ასეთი რა. იდი და იდი. კარი და თავი მეთქი რა, კი არა ჩერდება, ჩერდება. თავი დაგისიძე. დავიზიძე და დავიზიძე. ვიდავიწყე, ვიდავიწყე სიცი, დავიწყებ და დავიწყო სიცილი, მერე ვერა. რა. კარგი. მაშიკო. არ იქნება თუ არ ვიტირე. თუ გიყვარვე. კიდევ იმიტომ რომ მიყვარხარ რა. აა, ოღონდ ვიტირე. სერგო. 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 გამიდამა. ვაი, მომიკუდეს თავი. ვაი, დეს. მაშინ ეს რა ბავია. ეს რა ბავია შოუშიც მიმოშ. რა მოსხობა და ბავშვი მასთან როგორ? აგუცხო კისერზე. დედიკო და გამერთო აქ სად გამოსუხან საფეხროთ შარაზე. ეხლა რა სიფიქრებენ რომ გავაზიარე? ბატონო ელისაბეთ, ბატონო ელისაბეთ. შენ გაჩუნდი, შენი დროც მოვა. გოგო, აქ რამ გამოგიყანა მიპასუხე. მიპასუხე გოგო. აქ რამ გამოგიყანა? ვაი, გაჩუნდი. ვაი, ნესურსაც მეგონა. ნეზობლიანსაც გადავიდე მეთქი კაფის ზომისათვის ასკი თურმე ვის მეზომება. ბატონო ელისაბეთ, ბრა, დაწყარდი. უნებურათო. მე თორეს რას მეუნება? მე მასხება კიდევაც. ვერა ხედავ შენ დასაქმებელ თალებით რომ ჯერ კიდევ ბატონო გოგო ბატონო შენ გაჩუნდი გოგო შენ მიმასუხე შენ გაჩუნდი გაჩუნდი შენ გაჩუნდი შენ გაჩუნდი შენ გაჩუნდი გოგო შენ გაჩუნდი რამ გამოგიყანა გოგო შენ გაჩუნდი მიპასუხე შენ გაჩუნდი შენ მიპასუხე ვაი არ აღწვენია გოგორო კისერზე ჩამოკიდე მიხარ ამასა ამასა ჩინოვნიკ თუ გლებავ თუ მიწოდე დათრუნეს სული შეპირშო შეგედი თავი გოგო მიპასუხე სადი სახში? სადი სახში? სადი სახში? სადი სახში? აი, მაშო, ბატონო. შენი სახში, შენი სახში, შენი სახში, შენი სახში, შენი სახში, შენი სახში. აი და, მოდი აქ. ოპცია. ეხლა ჩვენ მოვილაპარაკოთ. ბატონო ელისაბეთ. შუბა! არაცხენია? სო. კაცრავენი ბრიყამდი. სო, ბატონო ელისაბეთ. თავისი საქმე დაავიწყებინე მოვალეობაც. შეაცხინე ყელი გამოშჭერი ეს იყო ჩემი სიმართლე სუ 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 მე შენ კარგი კაცი მეგონე პატიოსანი მე ყველა დაჭერს სუ მეცადეთქი ბატონო ელისაბეთ სუ გამოვაცი გაჩუნდი გაჩუნდი ჩებერო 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 აი აი ბატონო ელისაბეთ ბატონო ელისაბეთ გავცან გავცან ბატონო ელისაბეთ ბატონო ელისაბეთ ო კარგია ბატონო ელისაბეთ ბატონო ელისაბეთ სრულ მარიან გარიშების გულსაცეცო ბალკანცა კიდეც განაშორებს საყვარელ კაცსა ეხლა კიდო იმას დაგოდეთ მაგას კისერზე რა ჩამოიგიდეო როდესაც ჩა თვითონ მიახწევინე ახ ნუ ბალკოს კაცსა რა კიდო გაგი თავს გარი პრავეცანე ისიკი ხარ მე და ჩემაღმერთმა. ახარ ახლა არიცირო, ხალსა პატივი მოუხდება. და ქალე ქალე კერა ბაიყუშია. რა თაშვილო? რა თარის ბაიყუში? ახლა ამდენი ძობაც არ ვარ გაჯერეს ერთი, იმიტომ რომ სპოტი იწის. მეორე წა ამისთანა დავით არაბაღი შეიძლება ჯიგარი გაგიბუჭოს და მესამე წა ბრაზია კაცსა შენ ხო იცი რომ მე ვირის საბანოში. ვირის საბანო რა არის? როგორ? არის ჩივირის საბანო რა არის? ვირის აბანო ეს ნაობახტია ძილო ნაობახტი უკაცრავთ მე ვერავინ ვერ ჩამწოს მე ხელმწიფის ჩინოვნიკი გახლავ ეხლა თუ დავით არაბას თავს არ დაანებებ ხელმწიფის ჩინოვნიკი კი არა პოლკონიკი რო იყო მაინც ჩაქსმენ გესმის მაგრამ თუ თავიზიარად იქნები თავაზიარად და ماشي ხალხი დაგიძახებს ماشي ბრავა როდიე პროშუ პოკორნო ماشي რო დაგიგუნა რები მითხრა აი რები რები ბატონო ეს რები რები კამლანცხავდა ეხლა შენ წალმათ არამე ბრიაბრუა უთხარი ესეც კაცია მართლა ვირის თავი ხო არა კაცო ხო მე მამწუნებ აბა კითხე რა უკნა მაგას ჩემ კანფარა ბრაუკენ მაიცა ბრაუკენ ბრაუკენ მაიცა შეგოჭა ბრაუკენ ბრაუკენ მამა ბრაუკენ არაფერს არაფერს როგორ აი ბრაუკენ არაფერს არ მეუბნება მამა ხარაქმეი რა არა რა არა რა სამარხო მე ჭუბი და ჭუბის არა იმისი ძალაობის დაიდა თავი არა მაქვს შენ ხო იცი რა არ მიყვარს კარგი მო მე მოგახსენებ რაშიც იყო საქმე ეგ ბებ ეგ ხაში შესული იმაზე დგადაერია რომ მე მაგის ხალს ხელზე დავაფარს. აი მე. ო. მეტი არაფერი?
ვაი, ეხლა ბიტონ რაო, კაცო, ხელზე უკოცნია. რა უკოც მერე? მერე შეხოიცრო, მაშინ ყოლა სერგო, აი თითქმის დანიშნულები არიან, რა? აი, იყონე. მერე? ეხლა კი შეგობითა. რატო? აი, ახლა შენ მაშინმა თეთრაშრომაც რომ იყოს, აღარ მიცენ შენ კაცო. ვიტომ რატომო, ვიტომ რატომო, კაცო, ეს ჩემი შვილი ძალიან კარგი ახალგაზრდა და ეხლა რა უყოთ რომ ცოტა ჩავში პეპელები აქვს. არა უშავ, ნამდვილად კარგი გახდება, დაღვინდება. შენ ხომ მერე ხო ვიცი, ელისაბედჯანო, მაშიკოს და სერგო უყარს, სერგოსაც მაშიკო უყარს. მერე მოდი, მოდი, შფოცნოთ ხამ, გესმის? აყალმაყას ნოთ ხამ მაგის გულისათვის და გესმის თუ არა? ხო, ხო, აი ბძან, ჰა, ბძან. აღარ ავჯავო, ჰა. ოდე რა ხარ? აი შენ ხო ხედავ რომ აი სერგოს გულის მე ბოდიშიც მამი ხდია გესმის? მოდი დავნიშნო და დავაქორწინოთ რა ხარ? ეს სერგოა და ის მაშიკო, ა? აგი. აი შენ ხარ რა? სტრაჟნიკი დამდგარ ხა მიდი რა ხმა ამაიღე. შენ რაღაც მიდი, მიდი. მაპატიეთ ბატონო ელისაბედს. აა ურიგოთ მოიქეც, მაგრამ გეფიცები ყოველს მიზეზი ჩემი სიყვარული იყო. ვიცი, ვიცი, გერაცეთ, ყველაფერი სიყვარული იყო. კარგი, მიპატიებია, მაგრამ მეორეთ აღარ გაბედო იცოდე. ეხლა შენ ეს ის შენა მოდი ახლა. მოდი შენ. ეხლა შენ სტადი ეს ის მე მოველა პარაკები ჩვენ ელისაბედასთან. სტადი. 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 ელისაბედჯან, მე ხა ეგ მე თვითონ გავუშვი, გესმის რომ მე და შენ ერთად მოვილაპარაკოთ, გესმის? მოვილაპარაკოთ, ბაში. რა? ხო. ეხლა მაიცას აიდან დაუწყო ეხლა. ელისაბედჯან, ავერტი ძველებურა თვალები მოპრუწე რა. აა, აი, ეხი კი დაგაყარე. აბა რა დროს მაგის თამაში არის ეხლა? მოგაგონდა? ე, მაშ, რომ აგონდება რა ელისაბედჯან. სულ ელეთ-მელეთ იმამდიოდა რა, შენ რო თვალებს მიპრუწავდი ხოლმე. აჰ, აი სულ კი იმ შენი სულ აძაღლებული მამიშენ. აბა უყურე. კრიჟანგი მამიშენ ბრალია. აი, სულ იმ სული აძაღლებული. აი, შენი სული თან მიაყოლე იწოდე. მაიცა ეხლა, მაიცა ეხლა. შენ თუ მოუშვებ, კაცი ხო ვეღარ გაგაჩერებს, მაიცა. ხო ვეღარ მოკეთავს, მაიცა. მაიცა, გაჩერდი, გაჩერდი. გაჩერდი. არავშენ, უბრალდები, ელისაბედჯან. ეხლა ხო ხედავ, რამოდოლა შვილები წამოგვესწრნენ. აა, რამოდოლა. დავბედი, და დავბედი. არა, მაშ, მაშ. მაშ ელისაბედჯან, ძალიან დაბედი, ძალიან დაბედი. ვინაც ფარომ ცხოვრების გზა დიდია საცალ ფეხო ერთი ბეჯის ხიდია ჩვენი ბედიც ამ ბედზე და კიდია დღეები კი როგორ ჩქარა მიდია შეცხომიცი სიყვარული რა არის საბედო ჯარ შენ ჩემზე და მე შენზე და დამწვარი როგორც წინათ ეხლა აღარ ვარ გიხარ ეხრა სიზამ 200 წლის ყვავი ხარ აა ელისაბედჯანი დაი მოდი მოდი აა არ ხაბარ აა გული მქონდა როგორც კაჟი სტამბული მეც ვიცოდი ბაიათები გამული ალის ეშყი აბა ჩემთან რა იყო ეს ხოხები წლებმა ყველა წაიღო ახორგორი ახალგაზრდა ვიყავი ხალებისგან მუდამ გავურიყავი არასოდეს მიცხურია გლეხურა გული მქონდა თავზე და ქუდი მეხურა ნათ ქარომ ცხოვრების გზა დიდია საცალ ფეხო ერთი მეტვის ხიდია მოდი მოდი ხიდია
გამეჭა მოდი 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 რაღაც უნდა გითხრა რაღაც უნდა გითხრა ეს მიშენა მოდი რაც იქნება იქნება ელისაბედჟანი ეს შენი შვილებით დავახორციოთ რა ხა მე გენაცავებ ზალავარ და ნახმაცავ ძალიან კარგია და მაგრამ რა ხოიც ვიზეზი რა შემი შვილის ვალები? გადაიხდის ელიზაბეთჯან, გადაიხდის. როდის, როდის? აი, ქორწილის უკან რა, ქორწილის უკან. ო, უკან? ო. ეხ, მაგაზი კი რა მოგახსენო, პაროსე. რატო? მე ეთხელა თქვი და გავათავე გენაცვლე რო, მე იმ ქორწილს ისი არ ავიქ, სანამ შენი შვილი ვალებს არ გადაიხდის. აჰა. რა გიჭირს რომ გადაუხადო, ჰა? და გაქცევს 200 თუმანი. ორა სიტომანი რა იელეთ ლაპარაკო ორა სიტომანი არა შინიდან მოდი ხარ ეგრე იაფი ა რა დამწი არა არა ჩემი სიხრმე მოკვდეს თუ დაგწინოდე რა საბრძანებ აბა შანდთან ქონება მქონდეს და მე სიცხვილისგან ხო დავიწებოდი ა პარუნოსე როდის დათანე ჩემი ქონება არა არ დამიტყია მაგრამ ხო ვიცი რომ იქ ბევრი გაქვს ჩალაგებული იქ სადანა ხა ჩალაგებში მუდაგებში მუდაგებში აბა მიდი ამოგო ამოგოგე რა აი შერო შინა რა დაჭედილი ზანდუკები ვარ გიწვია რა აი სხვაცი შე თუ გქონდა ო ზანდუკებიო ზანდუკებიო ვინ უთხრა მოხერს ამასა და ვიღაცას უნაყბია გესმის ვიღაცას აბა ჩემ გოგოს თუ წამოსწრა რა ხალვე დავითხო თორე რაზმონიკებს დამა აი ეგერია აი ის თვის კიდე რა შენა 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 შენ ვიღაც ნახავ ვიღაც ნახავ ვაკოგები და ყველაფერი ახრა და мама გიწუნება შენ რაღა აშიაგერდები აი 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 ეხი კი დაგაყოშე ლაქთავზე. ხა, მაგან რა იცოდა ჩემი ქონება, ჰა? ვაიმე, აი რა ცუდ გუნებაზე დამაყენა მოხერმა, ქოვაკმა რები მითხრა, ვერ ახედა მტრედი. წავიდე ერთ პიტნის კაპლი მაინც დავლიო. აი, კაკი. აჰ, ამ სახლში გაძლევა აღარ შეიძლება. ნაგროვებ ფულს და ოქროს, ოქსაგური და ოქრა. მოვა მიქელ გაბრიელი და დაგირჩება ოქრა. მადლიქენი სხვას მიეცი თუ ჯიბეში ფული ჩხავის თუ თისოფლის თუ მარი ხარ შენზე დითხალ სოცხლობს ყვავი დარარარარარარა დარადირა დარარა დარადირა დარარა დარარარა ობი ფულსაც ეკიდება და განგება დაგზის უდროზე არ დამღერე რაც გაგზდა სახარჯი ეს ხოვრება კიბე არის ზოგი ადის ზოგი ჩადის ძმა ბიჭებში დროს დარება Samalia gulis dardis taradira tarara taradira tarara naradira tarara taradira Kaumarjus Gagimarjus Sheni darasebetvers Damtara da tiris Eda chemi damdgara da ilamzgeba eto moushakedam დავიდეთ ბაღში. დავიდე. დარ რარ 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 რარ
თავარ მოწვა რა თქვით ანჯე რატომ ცხედიც არ არიან მოწყენილი და არი ტანჯები მასტრესია მოდი ცხებსაც მონაწილეს გავხდი ჩემი მწუხარებისა Thank you.
მიმეცა ის 200 თუმანი ხა? მიმეცა. ვაიმე რა ხქნა. ვაიმე რა ხქნა. ვაიმე. მერტ. შემოვიარე. იქნება გული გადავაყლო მეკთ, მაგრამ არ იქნა და არა. არ იქნა. ეს ხმაწვილი ქალი სულ თვალწინ მიდგა. სულ თვალწინა. რა გოგო. ერი რა გოგო. იქ საცოლე. ახსოს რა გოგო იყო. ესე კი არ მოვი. ჩვენას. ვაი, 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 ვაი. აფსუს მაშიკო, აფსუს მაშიკო. რა გოგო ვიყავი, რა ყორფა, რა ყოხდა, რა ნორჩი, რა ანტიკა რა მეიყავი. აფსუს, აფსუს, ეხ, აფსუს, ეხ. არა, ეს დედამისი ეხლა რა ფინტ გუნებაზე იქნება? ვა, აშრა მოუა, საცოდავი. დედამა ამისთანავ გოგო დამარხოს. თავი ცოცხალი რაღაც უნდა. რა სერგოსაც რა უგოკასო? ორი ღია სახში არ მოსულა. ნეტავის სადარი გას. ნეტავის სადარი. ანუ კიდე ანუ რომ მოიდეს კიდეც. რა უთხრა კაცო, როგორ შევატყობინო? მაშიკოს სიკვდილე ხა? ხოიშიც მამიკურა, მე რაღა მეშველება. რაღა მეშველება, ეხ. არა, ოხ. ოხ, ის სულ ძაღლი. სულ ძაღლი. მიქელ გაბრიელი მოვა, მოგიფრინდება თავისი ინსტრუმენტებით, ა ერთ მაგარ ალიყურსა კრამს მოგერტყამს და მე შვიდობით. პრაშაი, ეს იყო რა სულ ცხოვრება? ეხ, ბაშ ეს ცხოვრება. არა, ეს დაუყო, ეს საქმეა. აჰა, ეს ბაშ ეს საქმეა, კაცო იქრამინდებაც. აი, არა, ეხლა ეს რა მიმართება? ეს რა მოხდა? ეს რა? არა გაცო, აქ სამიდივარ გაცო. ევა, ეს რა? ვა. ვიდა ვერ თავზე დამეგნა რა. მოგოს გამოსა. ვა. ეს რა რეაგირება მიმართება გაცო? ეხა შავსურა ჩემ სახში. გინახავს მის ნამბარი? აფსუს, აფსუს ბაშიკო. აფსუს ბაშიკო. რა რა გოგო? რა საცოდაი? ეს რა ეს რა? ეს რა დაემართა? ამ საცოდავს ამას. ეს რა დაემართა? ეს რა დაემართა? აი მე ჩემ ნაშო. დადი, დადი გენაცვალე. დედი დაარსაცა. აგე ბიჭი გაგყვება შენი ჭირიმე, ბიჭო. დედას მზადი გაგარჩენია. შენთან დაარჩები. შენ ტოლებში დადი გენაცვალე, ბაღში დრო გაატარე შენი ჭირიმოს დედა. ბიჭო, ბიჭო. მოდი გასკეთე გენაცვალე. ადამიანო, არ წავა, ვი არ წავა, არ წავა. არ წავა გენაცვალე. რა არ წავა? დადი შენი ჭირიმე, დადი. ბიჭო! ხობა თუ გაიგოს? აგერა ბაზარ. ოთეკა. დადი, მაშინ. დადი გენაცვალე. გეუბნები არ წამოვალი რაგინა, რა გადამეკიდე. აგერა ყოლებს ამ შოხამის. ასე არ შოხებს ეს რა და წავ წასვალ. გეტყვი რა თაგზარე. ბოდი აკა. მაშინ. რაგინა ჩემ გამოხარ და არა. აი, აი გითხრა რა თაგზანი გენაცვალე შენ. აბა ყური დამეკიდე? ხო, გიბა დამეკიდე. წნარად დამეკიდე ყური შენი ჭირიმე შენი. აი ამ დღეებში შვილო სახლები უნდა მოვასწრო. ხო, მე რა იქა ვინმე ეფიცინა დავაპატიჟე ლოტოზე და შენ შენ ტოლებს ეს დაგიბადიჟებ გენაცვალოზე. ой деда карги дайра გოგო შენ რომ გადაიგინები ადამიანს რომ შედა ხარ დაი ხარ ადამიანი წახი გოგოსა ჩერა აი დადი შენი ჭირი და შენ აი დადი ჩემოთვალე ხო კარგია მივდივა მივდივა ხო ჩვენათი გეი წავალ და საერთოდ აღვიჭი რა საშრები ხამია მე დადი
Tadi ishini chiri meshini tad. Tadi genatsvali tad. Aba. O tsaro da agar momako. Ishini chiri meshini tadi genatsvali shena. Tadi. Satsodavi vaime. Iski aritsis rad gavgzane svagana. Vaime iski aritsis. Ara, egres jobian. Ik iqos sanam saqal serguas damarxamen. Mere sva saqs vikiraebda, mere gaumshqanet mashikos. Mere. Vai me, satsodavi sergua. Vin mai fikrebda, kha, vin mai fikrebda. Vin mai fikrebda. Vai me. Բազրի սակեն է, չավիլի, իկրեպավին մե նացնով յու նախոդա, ուլի գավիտ, սաշի, սաշի վեղարավ չէ դեմի, ծարեմարա, իսն է գլանդեմա, աշ, ես, սան բիդի վերկաց, սու դավի վերիրա, ծեղանա, մի դոդա, սոտա ծամեզիլա, թոլեպից Мамме баламда. Маш, гиде. Гиде вреди. Вреди митра. Со. Со. Вреди мене парка. Мама конде бахо. Со. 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 Машело. Чем сикнишио. Сулар гиревио. Хелио. Сдамна шави арисо бхороту. Чеми. Сул цацмен дилио. Са крижаки. Деда чемио. Маш. Со. Харахан жолту. Сота. Хули гэма тебина. Машино. Ага, хасе адре, ара моку де бодио. Аш, хасе ти амбави митхра. Ала ухра. Ай, убедури деда. Гарет гамок зане буна. Албат, сатир лата. Торе, нарто го отакши, кударца рага ачерепс. Гули гунда твора мис гадзеле баса. Эх, эх. Ме вам дхеши вар, эк рага икнеба. Шеват сухо, другу бедури, парулус. А, Рогор гикит. Рогор гикит, Элисабетча, Радав Карнетис, Радав Карнетис, Элисабетча, Радав. Радав Карнетис. Вальмей, вальмей, вальмей. Sare khirsa Isei khunen keta Gomet vasatsi pudilo Rogor gaineta Vai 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 Ekhras
მაშინ მას ხდება დრომოდის და ყველა ხდება რაც არ უნდა ცრემლი ვარო ყარიდება გაცოცდება ვარო ვაი ელისაბედ უბედურო მოწე ცრემლი თადაგულობით თვალებს და იოსებ ვახმე ბედის წერა შეთანავარ უბრად გლოვის უბრად გვექცა საქორთიოს უბრად ვაი, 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 ვაი ეხლა სიზა ასე ხდება დრომიდის და ყველა ხდება რაც არ უნდა ცრემლი Dai me la gasso sulla va Vai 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 mi sramoguvida Vai me vai me sramoguvida Vai Elisa Ikneba mtsukhareba mats moka Mash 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 Ege rom sobdoba jvatsats gadamtsedi da valsats meve gadauqoditi Khravi chori tu egre adre mokudebora tore meze gadauqoditi Mash vinmai sabedi mzema meze Vinmai fikrebda pasmosi pa itgen ara rogorc mamas imis ketili mindoda Rogor ratkba unda imis ketili mindoda imis ketili mindoda Ra gaetsqoba bara Mash ra gaetsqoba Ra gaetsqoba Yao რა გაეწყობა? ეს რა თქვა მკობაკ მამანა, რა გაეწყობა? იქნება კიდევაც უხარია რომა ქალს გადარჩა და ზიტევის სახლში დამრჩებაო. აა, ხრიჟანკობაო, რა ყოფილი ხარში? ოხ, ელისაბედჯანა, ელისაბედჯანა. მე ამ მდგომარეობას ვერ ავიტანდი რა. იცი რა ზამბი? რა ზამბი იცი? ასე იცი რა დავკარგეთ? რა კარგი რამე დავკარგეთ? ეს რა კარგი რამე დავკარგეთ, ელისაბედჯანა? ეს რა კარგი რამე დავკარგეთ? კარგი და მე დავკარგეთ. კარგი და მე დავკარგეთ. ელისაბედ ჯანი, ეს რა კარგი დავკარგეთ. ეს რა კარგი დავკარგეთ. კარგი და მე დავკარგეთ. ეს რა კარგი დავკარგეთ. ეს რა კარგი დავკარგეთ. ეს რა კარგი დავკარგეთ. ეს რა კარგი დავკარგეთ. შიდობი, ბარო. ეს რა კარგი. შიდობი, ხარში. გული დაიწყდა რე. გული. რა გეწყობა, რა ქნა თავა. შიდობი. რა ქნათო? ყურამ სუძახს ამასა კაცო მე ამისთვის გიჟებანასა თამაშობ ეს მე უნდა რა ვქნათო აჰ კრიჟამ გობა აჰ ძუნწობა ეს რა ყოფილი ხარ რა ყოფილი ხარ ეს აჰა ეს რა ვქნათო არა შეიძლება ხა იმდენი მსხვერპლი ეს შენ არ იყო მაგრამ იცოდე რომ შენი მიზეჯი მოკვდა შენი ხალი შენი მიზეჯით აში შენი მიზეჯი არა მოდი მოდი ესე წავა ძალიან. უკანასკნელ სიტყვას მაინც პეტრე გამოვეთხოვები და არა, რა ვქნა. არ შემიძლიან გაცო. რა ვქნა, კუდრებისა მეშინიან. რა უნდა უთხრა გაცო. არ შემიძლიან. არ შემიძლიან, არ შემიძლიან. ماشي. რა უნდა? მე რა ვიცი? კაცი ვარ მე. რა უნდა უთხრა, მე ვიცი. თუმცა ერა დანაშაული მაგ არა რა დანაშაული მაგ არა ეხავე მე ეხავე წავა და უყასკა სიტყვა მეტყვი გამოემშვიდობები მაინც აშ გამოემშვიდობები აი მე ლა დება თუ რა შეესაბამება ეს რა მაგეთ ჩავს და ეს რა ჩის გადაგებიდე აი მე მიშველე აი მე აი ვინე? გოგო, რას მოვრონებული ხარ, გოგო? არც დედი და იყო შინა და არც ქალები. ყველანი ერთი კვირით სადღაც დასულიყვნენ. ვაიმე, ჰა? ისა. რა გავქნა? მაშიკო, კარებია ჩააკეტინო. მე ანან ცავი ბენგენაცვალე და ეხლა მე მოვალ. კენათ იყავი. აიმე, რა გავქნა? სერგო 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 სადღა წავიდა ღმერთ
როცურსაც ვერ გავატარე. გულს მიხუთავს რაღაცა ლავისა გავგიშდე. მაშიგო. სიყვარულო ძალსა შენსა ვინ არს რომე არ მონებდეს მეტა ეხლა მაშტიკო რა შეშველა ჩემზე უფრო მეტად ასწუხს არაფერი არ ისწუხს საღამომშვიდობის. აი, როგორ აბრძანდებით ბატონო ელისაბედს? აპარაკობს განიშვალეთ. ჯარწმენდა. რა დაგამართეთ ბატონო ელისაბედს? ერთო, მაინ რაღაცა ქაგულის რაღაცა ის. აი, აგორი საქმე საექიმოდ ყოფილი. შეიძლება იყოს ბატონო ელისაბედს, ძენზარი. ბოი. ელისაბედ, მე ჯერ არც კი დავწოვილო. ეს არის შინ მოგორუნდი. შინ მოგორუნდიო? რეებს აბოდავს ეს. რეით არის უკ მოგოფილი. რეით აღარ თუ მოგოფილო ბატონო ელისაბედ. ყველა ფიქმოფილი ვარ. ყველა ფიქმოფილი ვარ განესად. ყველა ფიქმოფილი როგორ შეჩება მეცა ყველა. დაიკარგე. დაიკარგე ეს ვერ დაიკარგე. ბატონო ელისაბედ. გუშინ იმედი მომეცა. მეც დავიჯერ ეხლა თუ მე ეხლა რა გინდა? ეხლა ჩემი სიკვდილი გინდა ასე. შემიბრალე, იგინე ძალე, შემიბრალე, შილო. ბატონო, შემიბრალე გინდა. მაშინო. იმე, ოღონდ. აბზა. ოღონდ. იმე ხელე რაღო? ხელე მაქო შილო და შენ ვალებსაც მე გადავიხდი. მე გადავიხდი. ბატონო ელისაბედ. აი მე რაღო. აი მე შილებო. მაგას არ ახუმრო? არა, არა ხუმრო. ხომერც შენი სახელი სჭირი. აი მე შილებო. შილო დედა. მე მაშინო. შილო დედიკო. ბატონო ელისაბედ, აი მე, ვაშიკო, ბაგაზა რაღაც ჩიჩინებდა ბატონო ელისაბედ. ვაშიკო, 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 ვაშიკო. ვაშიკო სარტო უცხო. ვაშიკო სარტო უცხო. მე, მე. რა თქვენ? მე შულო მე გენაცვალე. თუ გინდა დღეს მე აი ეხლა მე შულო მზათავარ. რა ბატონო ელისაბედ? მზათავარ გენაცვალე. რა? შენი მალები გადამიხოთ. ო. ბატონო, ბატონო ელისაბედ. ხო. აი მე ხო თავისუფალ სამყოფა. ფაგაზ რაღაც ჩიჩინი უნდა ბატონო ელისაბედ. ჩვენ ამეთი ყველანი ბედნიერნი ვიხდები, ჩვენ თუ ბანკარის გაგიწმენ. ღმერთო. ეგ რა თქვი? დედი სულს ბიცავ რაღაც გაგიწმენ ბატონო ელისაბედ. ანგარის გამიწმენ შურო. მე შურო გამოვესალ მოძუდის ოფესა. გაგიწმენ. აი მე შვილებო. აი მე მაშიკო, აი მე. მაშიკო. ისინება მამა სიგარეტები ჩიბო დაღში. მე ზა, მე ზა, მე ზა. უკანასკნელად ერთ ეს მე მემზადები რა ის. ხო. მაშიკო. ცოტა ჩამომეცა. აჰა. ხა, ნაბიჯს. ხა. ის ვერ ავდგამდა. მე ზა, ბატონო ელისა. მიგვერს კი ჩემი მოშორება რაღაც გინდა. აი რა ფაქრა. აი მე დადგა ჩემი ახსასრულს. აი. ეს არის ჩვენი ცხოვრება. ეს არის აი მოდენა ყოფილი. აი. მერი ამდენი რა კარგად ვიყავი, რა კარგად ვიყავი. აი რა. ეხლა ვიგენას ვარ შენ. ო შენი ჭი. ვერზად. ვერზად. აი ცოტა. ცოტა ხო. არა, ხო ცოტა. შენ ხო
უკანასკნელი. ეს კალია გაგიჟდა თავი რა წესი დაუკრა. კარგად გაჩხრიკე, მამხარან არასკას. არა აღაჭა, აქ არავინ არ აჩენს. კალი გარკი. კალი გარკი. კესპეშანა. გულის ეხლა მიდივარ. შეიძლება ხვალამდე არ დაბრუნდე. თვალყური გაჭიროს სახზენა. არავის არ გაუღოიწრე. კარები ვიდრე არ გაიგე ფინალი. კესპეშანა. კი აღაჭა. მოდი. დაგედე. დაგედე და გამაცილე. კესვის. აჰა. მიდი, მიდი. აჭა. მიდი. მიდი, მიდი. მანდასა. მანდასა ნახე ყვარენა. კესვის. გას. ინა. მაღალი კაცი. ა, დაო, მაღალიო, ის არის. ის არის. ის არის, მოდი. დაგედე. ის არის. მე ხაი. ის არის. ის შეიძლება ცოცხალი ადამიანის. თქვენ ახალ ბატონო. აღაჭა. Sergo! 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 Va! Va! Sergo! Va! Shira! Shira! Va! Sada khan bicho ani shira. Ha? U shira tira mauqudi shilo. Tira mauqudi. Rata mama, rata titul uqure. Ube titul uqure. Ha tumsa. Tumsa shen khom ara peri ara itira. Ara peri. Ara khol khol sheitqo. Ara ara. Khol sheitqo mama. Shen jiri. Ara ara peri shen. Avat khom ara khol. Ara ara. Ara var. Magar ba. ხალ შეიძლება ყველაფერს გესმის? ეხლა შენა ბაშკაცი ხარ, გესმის? მაგრამ უნდა იყო მე ყოველი ჟამსა ზათ უნდა იყო мама ის ბაშ мама მაშინებს შენიჭირი მე მოკლები მეკეცე არა არა შენ სიცხე გააქვს მამა არა პირიქი პირიქი მინდა მინდა გაგახარო რომა შენი ვალები მინდა გადაგიხადო გესმის? მართლა? მას არა ხურო მაგას არა არა ხურო აი აი 200 თუმანი გესმის? მოვანებს მიეცი გესმის და მეორე აღარ მიხარო გესმის? აა რა მამა ხა? ბავშვის ბატონი ხარ, ხელში მეხარ. დაიცა, ნუ ის რეგრე, მაგარ მაგარ სიტყვებსა. ერთი მამა, წავიდე. პატრონს გამოგადგება. წავიდე ეხლა მე, მასიკოს ვახარო. დაიცა, დაიცა, სერგოჯან, მასიკო არა, მასიკო არა. არა, მასიკოს ვახარე. ასვენე, ასვენე. ეხლა ზინავს მასიკოს. ხო და მე დაუხარდე. ხოლო ხო გადამიხარე. ანუ მოსეკოს გავმართე. აა გავბარჯო. გასია საგმე რატო არის ის აი აი ეკეთვის ეკეთვის ყველაფერს გასაბეთ მიდი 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 ეს რაღაცა ხო ვიცი დედაშენიც როგორ გაზარეული ვნახე გასია საგმე თქვენს და რამბავია ჩვენს ა ხო არაფერი შენი და რასა იქს ماشي გო ალბათ ზინავს ზინავსო ისე ჩემ ამ ტერმა დაიჯიოს როგორც იმასაც ზინავს შენ გესმის იდი რა გაუთხარი რა უთხარ სულეთე ბოლოს ხოლმე უთხრა ხოლმე უთხრა ა? რა? ბარმოსე რა უნდა უთხრა მე თვითონ არაფერი არ ვიცი. მოდი ახლა, მოდი ახლა. მოდი ახლა. მოდი. მოდი მეკეთე. მოდი. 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 გესმის შენა? ისა შენ დასა. ხო. რაღაც ამძიმებს. ამძიმებს. ماشي. აი, ადგება ხოლმე და დადის. ო, ო. დადის? ო, ჩემი, ჩემი თვალით ამნახე რა, ჩემი თვალით. აი, მე რაღოთ ბარბოს და დადის რა. როგორ გავუყოთ? აი, აქ იყო. აი, აქ. გესმის? აბებსო. აი, აქ იყო. აი, აქ იდგა. აქ იდგა გესმის? და მე, მე ნელელა წამოვიდა გესმის? წამოვიდა ესე. აშ ესე. მოდიოდა, მოდიოდა, მოდიოდა ბარში. ჩემი თვალით ამნახე რა. ვინა мама, ვინა? ბარბოს. აში მე რაუკრა და ჩემი და რა ისეთი ზეთუნახავი რა. კაცმა თვალი ვერ გაუსწოროს იმის მოციმციმე და პწინვალეს ხივს არა. აი საცოდაგათო. დიდი სიყვარულს როგორ გაუგიჯებია. რაო? დიდი სიყვარულს. და ზო მოიკრა. აი გო. აი გო. მაშიკო. აი არ არის მაშიკო. ვინე? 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 მოდი აგე აგე ბას არა არა აი და მოდი გამიჟამე არა მაშიკოს არა მაშიკოს არა ვაიმე რა როგორ რა მიჩის მაგრამ ავად ხომარ ძალიან მომიწე მაშიკო მოიცი მე გავსწოდი ჩემს მოვალეებთან მართლა ო мама ჩემა გადამიხადა როგორ გადამიხადა ესე კი ძალიან კი შემაშირა აპოლონმაც მე რას ამბობდი შენს დაზედა მე რას ამბობდი
მე ვამბობდი ძინავს მეთქი და მე მგონი ეს ყოველდღიური საჭიროება არა. სამოდი მამაჩა. უი არაში მით. მოდი მით მოდი მოდი. მამა. მამა. ერთი წუთით გამოდი გარეთ. არ შემიძლია. არ შეგიძლია, ჩვენა ვარ. ჩვენა ვარ თაკ მარტო ჩვენა. მარტო? ო, მე აპოლონი და მაშიკო. მაშიკო? ო, მაშიკო. ხეთარი? ო. ბატონო. გამოვიდანით ჩვენთან. მოვიდანით. ადაი მარტო. მოვიდანით. გაგიშთ ალბათ. მოიხვით თქვენს კარს. მოვიდანით. ბარმოზე. ჩემს დას აზრათა წარმოშვილია სიკვდილი. როგორ იხუმრე შენ? მე ვიხუმრე აქს აღშენა. აი როგორ იხუმრე? კინა კაცი განაგიჭე. შეხო ხელ შენ. როგორ? მე შედიშერებს ისა. აი. მაშიკო. ძიძო. მაშიკო. რა მოხდა? გადაჭე, რა იყო? დამანევე გოგო. რა მოგივიდა? თავი რა დამანევე გოგო. აპოლონ შენ ცაკა ხარ? აა, აქა ვარ მე დიჭა. ჩამიყანეთ. ჩამიყანეთ. ეზოში. უკანასკნელად ჩამიყანეთ ჰაესე. როგორ თუ უკანასკნელად? რა ის ამბო მითხარი? ვაი. უკეთოთ ხმობთან უკან აპოლო. გენა ხოლოს დედი აქ. გენა ხოლოს დედა. ვაი მე გებარებოდეს მაშიკო. გაოფთხილდი შილო. ჩემი სიკვდილის მერე შენს მეტი არავინა ხავაი. ეს რა სიტყვებს ლაპარაკობს? ვაი მე ნუგეშილია. იუგეშენია დედა. ეს შენა რამე საწყენი ხვალი იყო? არა. ჰა? არა, მე უნდა წავიდე, უნდა წავ. არ უნოცე. ის შენა და. აა, ოხო. აი შენა და. შენ შილს რამდენი ვალი აქ? ვითომ რა დაგისხულო? რათა? მე უნდა გადაუხადო. ოა. ვითომ რათა? ჰა? ეგ მეცი რათაც. შენ ოღონდ უარი არას თქვა, არ უნოცე. იმიტომ რომ ჩემი უკანასკნელი ნება არის. როგორ თუ უკანასკნელი? რა მეხუმარგე მისესება და ის ამბიერე. ამიტომ დედა. დედიკო. ნედი შეიძლება. არა, ნამდვილად რამე საწენი მიიტო. აპოლო. ა? ეკიპთან გავაგზავნოთ. ბატონო ელისაბეთ, ეკიპთან გავაგზავნოთ. ეკიპთან. ესა გაყოფილა. ვაიმე. ზეგო. დიახ, მაშინ მოვიდი ეგ იმაში მოუყვანე. იქნება როგორმე ჩაძახდეს. არა, მაგას რა თქმა, მამა. იქნება ჩაძახდეს. სერგო? ო, სერგოა, სერგო. არ უნოსებ, ელაპარაკებით კიდე სამახას, ა? ბა. ცოცხალია რეკანიშვი. არა, კიდე არის დადის. მარა იქნება, ცოცხალია, მარა არის. ვაიმე. მაშ მე ვინ მითხრა მოკდა? ვინ მითხრა მოკდა, ა? ა! შენ აყვა ისინი. შვილობა. რა? აი. ბატონო, ოსე სვალიბი გადაუხადა. 200 თუმარ. мама ჩემა გადამეხადა. არ უნოსებ ამ გადაგიხადა? მართალა გადაიხადა. ეხლა მაინც დაგვოცე. მართალია. აა. დიდი აგენა. მაშინ გადასახდელი, არაფერი არ ამბობ. დაგვოცე ბატონო, ეხლა მაინც დაგვოცე. დაგვოცე ბატონო. დავა мамаჯა. დაგვოცე. мама. мама დაგვოცე. აგე. მაშიკო. აბა დალოცე, დალოცე. კომერცი იყოს. კომერცი იყოს ჩვენ თავზე და. აპოლო, შენმა ხუმრობა მე ბეთს ამწირე. ვანთლა? მაშ кайს ხუმრობა მომწული არა? გაზ გეტყვით. ეხლა წავიდე, წაიხეთ, არა მშაც. რაც მოხდა, მოხდა. წავიდე. ბახშამი. ზათ არის ალბათ. ზათ, ზათ და ერთ კარგი ძილიც გამოაცხოთ. დავი. დავი, დავი. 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 დავი.
აი, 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 აი. არა, რამე ჩქარებოდა კაცო ეხლა. ეს შვილი ზვალი რომ გადავეხადე, ა? 200 თომანი კაცო, 200 თომანი. რომელი შარმეტოვი ვიყავდე, რომელი შემოდევერი და გიწრება. მორული დოხრავს დარჩენი ყველაფერი დარჩენი ლოხრა სიყვარული სიყვარულობს თუზითებით კარგად ისიტყვობს თუ ჯიბეშით ფული ჭამის გათხოვდება ხვალ დაყვავი варули сецли души мудам нависия гаджитики мерцлис сиварули гудам цари квегнатлин гарахупила маграм сакмром гана сатркос тхилес гули амхопина სიყვარული სეცლი გულში მუდამ მაისია გაჭიჭიკი მერწყლის ქვეყანაზე ოქროს კრება გული წდება გაზის ვარდა ყველაფერი იყიდება შეყვარებულ გულის გარდა